ორი ივლის თბილისის აეროპორტში 80 ცალი არადეკლარირებული მობილური ტელეფონი iPhone-ი აღმოაჩინეს. Კერძოდ, რეისი დუბაი-თბილისი სომხეთის მოქალაქე ჩამოფრინდა. მისი ბარგის დეტალური დათვალიერების შემდეგ შეივსა ოქმი, სადაც აღინიშნა, რომ მგზავრები საბაჟო კონტროლის გვერდის ავლით გადაადგილდებოდნენ და მათ ჩანთაში ტელეფონი iPhone 5, 80 ცალი და iPad-ი ჰქონდათ. საქმე შემდგომი გამოძიების მიზნით ფინანს და სამინისტროს საგამოძიებო სამსახურს გადაეცა. შედეგად ბარგში აღმოჩნდა 80 ცალი iPhone 5 არადეკლარირებული სხვა ნივთებთან ერთად. საქონელი დაილუქა და გაიგზავნა ექსპერტიზაზე. სატარიფო ღირებულებამ შეადგინა 87000 ლარზე მეტი. ამჟამად საქმის მასალები გადაეცა ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურს შემდგომი მოკვლევის.